მოგესალმებით, მოკლედ გაგაცნობთ COVID-19-თან დაკავშირებით 24 დეკემბრის მდგომარეობით არსებულ უახლეს სტატისტიკურ მონაცემებს. ინტენსიური ტესტირების ფარგლებში ბოლო 24 საათში ქვეყნის მასშტაბით ჩატარდა 13.699 კვლევა ტესტით. მათ შორის 7.146 კვლევა ანტიგენის ტესტით, ხოლო 6.543 კვლევა PCR ტესტით. ჩატარებული ტესტირების შედეგად ბოლო 24 საათში ქვეყნის მასშტაბით გამოვლინდა ვირუსით ინფიცირების 1962 ახალი შემთხვევა. ხოლო ქვეყანაში COVID-19 პანდემიის გავრცელებიდან დღემდე გამოვლენილი დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა ამ ეტაპზე შეადგენს 216.843-ს. ბოლო 24 საათში ვირუსისგან გამოჯამთელდა 2.727 პირი, ხოლო ჯამში გამოჯამთელებულთა რაოდენობა შეადგენს 194.705. სამწუხაროდ ბოლო 24 საათში გვაქვს ვირუსით გარდაცვალების 43 ახალი შემთხვევა, ხოლო ჯამში ვირუს ქვეყანაში 2.276 პირი ემსხვერპლა. დღეს ქვეყანაში გამოვლენილი ინფიცირების 1.972 ახალი შემთხვევიდან თბილისში გამოვლენილია 920 ახალი შემთხვევა, აჭარის რეგიონში 129, იმერეთში 279, ქვემო ქართლში 112, შიდა ქართლში 145, გურიაში 30, სამეგრელო ზემოსვანეთში 120, კახეთში 117, ცხეთამთიანეთში 47, სამცხე-ჯავახეთში 32, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში 21 ახალი შემთხვევა. ამ ეტაპზე ინფიცირების მიმდინარე აქტიური შემთხვევა გვაქვს 19.836. საიდანაც 6.149 ადამიანი მკურნალობს საავადმყოფოებში, მათ შორის თბილისის საავადმყოფოებში გადანაწილებულია 2.714 პაციენტი, აჭარის რეგიონში 647, ხოლო იმერეთში 1.247. ამ ეტაპზე მათგან მძიმე პაციენტია 1.068 პირი, მათ შორის თბილისში 523, აჭარაში 119, ხოლო იმერეთის რეგიონში 226. მძიმე პაციენტებიდან მართვითი ხელოვნური სუნთქვის აპარატზე ამ ეტაპზე იმყოფება 453 პირი, მათ შორის თბილისში 195, აჭარაში 98, ხოლო იმერეთის რეგიონში 78. 1.588 ადამიანი მოთავსებულია კლინიკურ სასტუმროებში, მათგან თბილისში 608, აჭარის რეგიონში 707, ხოლო იმერეთში 112. 12.099 პირი ვირუსის მკურნალობის კურს საცხოვრებელ ბინაზე გადის. საკარანტინო სივრცეებში მოთავსებულია 405 ადამიანი, მათ შორის თბილისში 180, აჭარის რეგიონში 129, ხოლო იმერეთში 13. 6 ოქტომბრიდან 23 დეკემბრის ჩათვლით პერიოდში სახელმწიფო საზღვრებიდან საკარანტინო სივრცეებში ჯამში გადაყვანილია 20.878 პირი. ამ ეტაპისთვის თვითიზოლაციაში იმყოფება 39.105 ადამიანი, მათ შორის თბილისში 19.475 პირი, აჭარაში 4.363, ხოლო იმერეთის რეგიონში 5.168. ეს გახლავთ ის სტატისტიკური მონაცემები, რომელიც 24 დეკემბრის მდგომარეობით ქვეყანაში არსებულ ეპიდემიოლოგიურ ვითარებას ასახავს.